1951 წელი, წელი, რომელსაც შეიძლება უწოდოთ მესამე მსოფლიოს სცენაზე გამოსვლის, ისტორიის სცენაზე მესამე მსოფლიოს გამოსვლის წელი, როდესაც სხვადასხვა პოლიტიკურმა მოვლენებმა მოიცვა ფაქტობრივად ის, რასაც წინათ დაარქმევდით კოლონიალურ მესამე სამყაროს. 4 იანვარი, კორეის ომის დასაწყისი. ჩინეთმა და ჩრდილო კორეამ სეული დაიკავეს. ეს არის სამოქალაქო ომი, რომელშიც მონაწილეობენ სხვადასხვა გარეშე ძალები. ამ აზრით ეს უკვე აღარ არის კლასიკური სამოქალაქო ომი, იმ თვალსაზრისით, რომ ფაქტობრივად ეს არის დაპირისპირება ჩრდილოეთსა და სამხრეთს და დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის. ამ ომში აქტიურად არიან ჩართული როგორც ჩინეთი, ისე საბჭოთა კავშირი, ერთი მხრივ, მეორე მხრივ შეერთებული შტატები და იაპონია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ფაქტობრივად ერთდროულად მიდის როგორც გეოპოლიტიკური, ასევე სისტემური დაპირისპირება კაპიტალისტსა და სოციალისტ შორის, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი აღმოჩნდება, რომ არის სწორედ გეოპოლიტიკური მომენტი დაპირისპირება დასავლეთის აღმოსავლეთთან. 16 თებერვალი, საკმაოდ ესეთი საინტერესო საყურადღებო ესეთი ფაქტი, სტალინის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო პოლიტბიუროს მიმდინარე საქმეთა მართვის უფლება გადასცა მალენკოს, ბულგაენსა და ბერიას. ეს ტრიო მერეც შეგვახსენებს თავს უკვე 2 წლის შემდეგ სტალინის გარდაცვალების შემდეგ მალენკოვის, ბულგაენსა და ბერიას ტრიო და მათ შორის ურთიერთდამოკიდებულება ბევრად განსაზღვრავს პოსტსტალინურ საბჭოთა კავშირს. 27 თებერვალი. ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუციაში რიგით 22 შესწორება შევიდა. პრეზიდენტის მხოლოდ 2 ვადით არჩევის შესახებ. საქმე ის არის, რომ რუზველტის გარდაცვალების შემდეგ დადგა სწორედ ეს საკითხი, რომ მოგახსენებათ, რუზველტი 4-ჯერ ზედიზე დაირჩეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტად, როცა ის აირჩეს მეოთხე ვადით, ის დაახლოებით 3 თვეში გარდაიცვალა, კერძო დაირჩეს იანვარში იყო ინაუგურაცია. და ინაუგურაციის შემდეგ თითქმის 2.5 თვეში ის გარდაიცვალა. აი ამის შემდეგ რამდენჯერმე დადგა ეს საკითხი და ბულს 51 წელს შევიდა ეს რიგით 22 შესწორება, თუ გავითვალისწინებთ, რომ ამ პერიოდისათვის ამერიკის კონსტიტუცია 100 წელზე მეტი ხნის არის, 22 შესწორება საკმაოდ მცირეა, ბევრი არაფერია რო იტყვიან. მაგრამ მნიშვნელოვანია სწორედ ეს, რომ აი პირველად მოხდა არტიკულირება ამ ორი ვადის. როგორც წესი, რუზველტამდე არც ყოფილა შემთხვევა, რომ ორ ვადაზე მეტით აერჩიოთ პრეზიდენტობის კანდიდატი და აქედან გამომდინარე ჩვენ ყველას გვაქვს ეგეთი შეგრძნება, რომ თითქოს ეს აი ვაშინგტონიდან მოყოლებული დევს ეს მომენტი. ვაშინგტონი უბრალოდ როცა მეორე ვადით აირჩიეს, ამ შემდეგ გვარი თქვა მან მესამე ვადაზე და ეს იყო მისი პირადი კეთილი ნება და რაღაც ესეთი ამას მოყვა რაღაც დაუწერელი კანონივით იყო, მაგრამ იმან რომ რუზველტს მოუწია საკმაოდ მძიმე სიტუაციაში პრეზიდენტობა, შემდეგ ომი დაიწყო, როგორც ცნობილი ანდაზა ამბობს, ამ დროს ცხენებს არ ცვლიან მდინარეზე გადასვლისას და აქედან გამომდინარე ის რაც აქამდე კეთილინება იყო, ბოლოს და ბოლოს გაფორმდა და ამის შემდეგ სწორედ გვაქვს შეერთებული შტატების კონსტიტუციაში ეს ზუსტად არტიკულირებული ორი ვადა არჩევნების შესახებ. April 22, სამხრეთის ჯარების კონფშეტევა კორეაში. როგორც გვახსოვს, თავიდან ეს ომი დაიწყო ჩრდილოეთ კორეისა და ჩინეთის უპირატესობით, ძალიან სწრაფად დაიკავეს სეული, აი ამის შემდეგ უკვე სამხრეთის ჯარების კონფშეტევა იწყება. ეს პირველი შტურმი და კონფშეტევა წარუმატებელი აღმოჩნდა, ასევე წარუმატებელი აღმოჩნდება მეორე კონფშეტევაც, მაგრამ საქმე არის ის, რომ რამდენიმე წლის შემდეგ საბოლოოდ ყველაფერი წავა იქითკენ, რომ ჩრდილო და სამხრეთ კორეა უბრალოდ გადაინაწილებს აი ამ ნახევარკუნძულს, არც ერთ მხარეს არ აღმოაჩნდება ის გადამწყვეტი ძალა, რომ გამარჯვება მოიპოვოს. 29 აპრილი, ირანის სათავეში მოჰამედ მოსადეკის ეროვნული მთავრობა მოვიდა. საკმაოდ მნიშვნელოვანი მომენტი არის ირანის ისტორიაში. ირანი, რომელიც აქამდე, როგორც წესი, ძალიან
დიდ გავლენას განიცდიდა გარე სახელმწიფოების, აი პირველად ხდება, რომ მოდის მთავრობა, რომელიც ცდილობს ირანის ინტერესებიდან, რომ გამოვიდეს ირანის ეროვნული ინტერესებიდან. დაახლოებით ორი წელი მოსადიყის მთავრობა შეეცდება გაატაროს აი ეს ახალი ეროვნული კურსი, თუმცა ორი წლის შემდეგ 53 წელს ეს დამთავრდება ძალიან დრამატულად, როგორც ირანისთვის, ისე მოსადიყისათვის. მოხდება გადატრიალება და მოსადიყი ფაქტობრივად მთელი თავისი შემდგომი ხანგრძლივი ცხოვრების განმავლობაში, ნუ ფაქტობრივად შინაპატიმრობის მდგომარეობაში იქნება. 17 ივნისი ფრანგულ ალჟირში ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები. ოპოზიციამ შედეგები ფალსიფიცირებულად ცნო. ეს არის ალჟირული კრიზისის დასაწყისი, რომელიც რამდენიმე წლის განმავლობაში გაგრძელდება. იქნება საკმაოდ ძიმე დაპირისპირება ალჟირსა და საფრანგეთს შორის, დიასპორასა და მეტროპოლიას შორის. საბოლოოდ, როგორც ვიცით, ეს დამთავრდება ალჟირის სრული დამოუკიდებლობით, მაგრამ ეს იქნება ძალიან ძიმე, ხანგრძლივი, სისხლიანი პროცესი, როდესაც თითოეულ მხარეს მოუწევს ძალიან ბევრი რაღაცის გადააზრება, ბევრ წარმოდგენაზე უარის თქმა. Ну, საკმაოდ ესეთი ხანგრძლივი პროცესი იქნება, რომელიც აისახება კიდეც ძალიან ბევრ ტექსში, როგორც კინემატოგრაფში, ისე ლიტერატურაში, და გახდება ერთ-ერთი თემა ფრანგული კულტურისა, ალჟირთან დამოკიდებულება და ალჟირის საკითხი. 8 ივლისი კორეაში მხარეთა შორის მოლაპარაკება დაიწყო. Ну, კერძოდ დაიწყო მოლაპარაკება შეესაბამება და სამხრეთ შორის. ეს ტი მოლაპარაკება კიდევ რამდენჯერმე იქნება, მაგრამ ჯერ კიდე არ მოასწავებს სამოქალაქო ომის დასასრულს. სამოქალაქო ომი კიდევ გაგრძელდება. ეს არის ერთ-ერთი უბრალოდ ნიშანსვეტი ამ დაპირისპირების. 26 ივლისი მასობრივი გამოსვლები კაიროში. სუეცის კრიზისი. Ну, ეს კრიზისი არის დაკავშირებული სუეცის არხთან. სუეცის არხის გარშემო, კერძოდ სუეცის არხს ჯერ კიდე ბრიტანელები აკონტროლებენ. იწყება დაპირისპირება მოსახლეობასა და ბრიტანულ ჯარებს შორის. ეს არის დეკოლონიალიზაციის ერთ-ერთი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ერთ-ერთი მომენტია, ეს ერთ-ერთი სურათია ამ დეკოლონიზაციაში. და ეს სუეცის კრიზისი გაგრძელდება წლების განმავლობაში და გადაიზრდება საზოგადოდ იმ მოვლენებში, რასაც ქვია ეგვიპტის ხანგრძლივი კრიზისი, პოლიტიკური კრიზისი, და სტაბილიზაცია დაიწყება მხოლოდ მაშინ, როდესაც პრემიერ-მინისტრი გახდება ჯამალ აბდელ ნასერი და როცა დაიწყება ნასერის პერიოდი და სწორედ ნასერის სახელთან იქნება დაკავშირებული ეგვიპტის წინ წამოწევა, ეგვიპტის ეკონომიკური აღმასვლა. მანამდე სწორედ აი ეს ამ ქაოსის და აი ამ გარდამავალი პერიოდის მაუწყებელია სწორედ აი ეს 26 ივლისის მასობრივი გამოსვლები, რომელსაც სხვადასხვა სისხლის ზღვრაც მოყვა, შემდეგი დღეები გამოცხადდა გლობის დღეებად, რამდენიმე ათეული ადამიანი დაიხოცა, ბრიტანელმა ჯარისკაცებმა ცეცხლი გაუხსნეს ადგილობრივ მოსახლეობას და ნუ საკმაოდ ძიმე პროცესები განვითარდა. 8 სექტემბერი სან-ფრანცისკოში იაპონიამ ხელი მოაწერა სამშვიდობო ხელშეკრულებას ამერიკის შეერთებულ შტატებთან და დიდ ბრიტანეთთან. აქ უნდა აღვნიშნო, რომ ეს ხელშეკრულება იყო გარკვეული აზრით, თუ შეიძლება ასე ითქვა, სეპარატული ხელშეკრულება. მოკავშირეებიდან არ იყო საბჭოთა კავშირი. და როგორც ვიცით, დღემდე სამშვიდობო ხელშეკრულება საბჭოთა კავშირის, ანუ დღევანდელ რუსეთს შორის და იაპონიას შორის დადებული არ არის. ამას თავისი მიზეზი ჰქონდა, რატომ მოხდა ეს და რატომ მოხდა ეს სწრაფად. ძალიან გაიზარდა შეერთებული შტატების გავლენა იაპონიაზე. თავის მხრივ იაპონიასაც, რა თქმა უნდა, ეს ეკონომიკურად გარკვეული ინტერესი ჰქონდა შეერთებულ შტატებთან ესეთი სეპარატული ხელშეკრულების დადებას. რა თქმა უნდა, ყველაფერთან ერთად ესეც უნდა გავთვალისწინოთ, რომ ეგრეთ წოდებული საოკუპაციო ჯარები დღემდე რჩება, ამერიკის ჯარები იაპონიაში. ესეც გარკვეული აზრით ცივი ომის ნაწილია, რა თქმა უნდა. თუ ჩინეთი საბჭოთა კავშირის მოკავშირეა, შეერთებული შტატები და ბრიტანეთი ცდილობენ იაპონია ჩაწერონ დასავლურ ბლოკში და რომ ის იქცეს დასავლური კოალიციის განუყოფელ ნაწილად, რაც დღემდე ასეა.
9 სექტემბერი ჩინური კომუნისტური ჯარები ტიბეტის დედაქალაქ ლჰასაში შევიდნენ. ეს არის ერთ-ერთი ტრაგიკული არ შეცდები თუ ვიტყვით ტრაგიკული დღე როგორც ტიბეტური კულტურისთვის ისე საზოგადოდ ბუდიზმისათვის მოგეხსენებათ. დამოუკიდებელი ტიბეტი ეს იყო თეოკრატიული ქვეყანა რომელსაც მართავდა დალაი ლამა როგორც პოლიტიკური ისე სულიერი ლიდერი. სწორედ ამ 9 სექტემბრის შემდეგ იწყება ტიბეტის ოკუპაცია, ბრძოლა ბუდიზმთან. თემები არის ის რომ ესე იგი ტიბეტი წარმოადგენდა და დღემდე რამდენადმე წარმოადგენს მონასტრულ ცივილიზაციას, სადაც ფაქტობრივად ცივილიზაციის სულიერი ცენტრები არის მონასტრები და ადგილობრივი მოსახლეობა ფაქტობრივად ან მონასტრებში ან მონასტრებს ემსახურება. აქედან გამომდინარე სულიერი ლიდერი დალაი ლამა არის ამავე დროს ამ სამონასტრო ერთიანი თქვა ასე ცივილიზაციის მართველი. როდესაც ჩინელები შევიდნენ ტიბეტში, ნუ თავარი ამოცანა იყო სწორედ რა, ნუ ამ რელიგიური ჩამორჩენილობის მოსპობა. სერიოზულად იმუშავეს ჩინელებმა, დახურეს ბევრი მონასტერი, უამრავი ბერი დახუცეს, პირდაპირ უცხრულებში გადაყარეს და დაიწყეს ის, რაც დღემდე გრძელდება დემოგრაფიული სიტუაციის შეცვლა. ანუ შეყავთ იქ ჩინელები, ასახლებენ და უკვე არის დაპირისპირება არა მხოლოდ რელიგიურ საფუძველზე, ათეიზმსა და ბუდიზმს შორის, არამედ არის ჩინურ-ტიბეტური ნაციონალური დაპირისპირებაც. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია მთელი მსოფლიო კულტურისათვის. ტიბეტური ბუდიზმი, ანუ ბუდიზმის მესამე სახეობა, მახაიანასთან და ჰინაიანასთან, რომელსაც ვაჯრაიანა ეწოდება და არის მსოფლიო კულტურის ერთ-ერთი მარგალიტი, არის უმძიმეს მდგომარეობაში, მაგრამ რადგანაც ჩინეთი არის ერთ-ერთი ზე სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია მასთან დაპირისპირება და სამართლიანობის აღდგენა, არა და ისევ ამბობ, ეს რა თქმა უნდა არის ტიბეტში რაც ხდება, ეს არის კულტურული გენოციდი და ეს არის სულიერი კულტურის ბუდიზმის წინააღმდეგ, ანუ სულიერი კულტურის წინააღმდეგ მიმავალ ერთ-ერთი საშინელი უთანასწორო ბრძოლა. 20 სექტემბერი. ცივი ომის ერთ-ერთი ძალიან ესეთი საინტერესო მომენტი ცივი ომის ისტორიის და დასავლეთ და აღმოსავლეთის დაპირისპირების, კერძოდ ნატოში მიიღეს საბერძნეთი და თურქეთი. ესეთი ძალიან ესეთი საინტერესო დეტალი. 23 ოქტომბერი, შედაკებები ბრიტანეთის ჯარებსა და ეგვიპტელებს შორის სუეცის არხის ზონაში. ანუ კრიზისი ისევ გრძელდება, ისევ მსხვერპლი და ისევ დაპირისპირებები ბრიტანულ ჯარებსა და მოსახლეობას შორის. 26 ოქტომბერი, უინსტონ ჩერჩილი კვლავ ხდება დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი. ეს რას ნიშნავს, რომ არჩევნებში გაიმარჯვეს კონსერვატორებმა. მოგესალმებით, ბრიტანული არჩევნები პროპორციულია, გამარჯვებული პარტიის ლიდერი ხდება პრემიერ-მინისტრი. უინსტონ ჩერჩილი 75 წლის ასაკში კიდევ ერთხელ გახდა პრემიერ-მინისტრი. ის ამ პოსტს დაახლოებით კიდევ 5 წლის განმავლობაში იკავებს და გადადგება მხოლოდ 80 წლის ასაკში. 30 დეკემბერი. 30 დეკემბერი მიიჩნევა მარშალის გეგმის ოფიციალური დასასრულის თარიღად. გეგმა, რომელიც მოწოდებული იყო ევროპის აღდგენისაკენ, ითვალისწინებდა ევროპის ეკონომიკის აღდგენას, დანგრეული ევროპის რეკონსტრუირებას. სწორედ ეს გეგმა ოფიციალურად დაიხურა. ეს იმას ნიშნავს, რომ შეერთებული შტატების ეს გეგმა, ევროპის აღდგენასთან დაკავშირებული გეგმა, წარმატებით დაგვირგვინდა. ზათიანი წლები ძალიან საინტერესო ტენდენციით აღინიშნა. ეს ტენდენცია გარკვეული აზრით დღემდეც გრძელდება, მაგრამ შეიძლება ითქვას 50-იან წლებში ეს კარგად გამოიკვეთა. დიდი ომის შემდეგ, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპული კულტურა, დასავლური კულტურა უბრუნდება თავის წარსულს, ხდება რეფლექსია მითოსზე, არქაიკაზე. ცივილიზაცია ცდილობს დაინახოს საკუთარი თავი იმ წერტილებში, სადაც შეიძლება ითქვას არის დასაბამი, დასაწყისი. ამიტომ განსაკუთრებით ძლიერდება
მითოსზე და მითოსურ ცნობიერებაზე ესეთი რეფლექსია. არ არის შემთხვევითი, რომ 1951 წელს ნობელის პრემიას იღებს მწერალი პერ ლაგერკვისტი, რომელიც საკმაოდ ხანდაზმულია, 60 წლის არის, მაგრამ მთავარი მისი ნაწარმოები, რის გამოც ფაქტობრივად ნობელის პრემია მიენიჭა, მან დაწერა წინა წელს, 1950 წელს, ბარაბა. ბარაბა, რომელსაც შეიძლება უწოდოთ მცირე ზომის რომანი, რომელიც არის გადააზრება, ან თავიდან გააზრება ჯვარცმის ცნობილი ისტორიისა, როდესაც ხალხმა უნდა გააკეთოს არჩევანი ქრისტესა და ბარაბას შორის და სწორედ აირჩევენ ბარაბას და არა ქრისტეს. და ნაწარმოებში ნაჩვენებია ბარაბას გზა ჯვარცმის შემდეგ. ძალიან განსხვავებული ინტონაცია შემოდის ამ ნაწარმოებში, ესეთი გნოსტიკური, ექსტენსიური, სკანდინავური კულტურისათვის დამახასიათებელი ესეთი არაპათოსურობა და თუ შეიძლება ასე ითქვას ჩუმი სასოწარკვეთის მომენტი, როდესაც ადამიანი შეესრო რაღაც დიაც და მნიშვნელოვანს, მაგრამ ვერ დაინახა. ეს ვერ იგრძნო, ვერ შეიგრძნო. ასევე ძალიან საინტერესოა, რომ ამავე წელს 1951 წელსვე გამოიცა მეც საუკუნის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო მოაზროვნის მწერლისა და რელიგიაცოდნის მირჩა ელიადეს საგულისხმო ნაშრომი შამანიზმის შესახებ. ამ ნაწარმოებს ესე ქვია: შამანიზმი ექსტაზის არქაული ტექნიკა. არ შევცდები თუ ვიტყვით, რომ ეს არის არა მარტო ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი მიშა ელიადეს შემოქმედებაში, არამედ საზოგადო ჩამანიზმის გააზრებისთვისაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაშრომი. პირველად მოხდა გამოყოფა და ესე იგი თუ შეიძლება ასე ითქვას შამანიზმის რაღაც ცალკე დანახვა სხვა მითოსური მსგავსი ტიპის ტექნიკებისაგან. მირჩა ელიადეს ჰქონდა უნიკალური უნარი პარალელების და ანალოგიების, მაგრამ ამავე დროს მას ძალიან კარგად შეეძლო მოვლენისა და გარკვეული თუ შეიძლება ასე ითქვას აი ტენდენციის დანახვის გამოყოფის უნარი ჰქონდა. მან დაინახა, რომ შამანის ახასიათებს ისეთი გარკვეული თვისებები, რაც მას გამოარჩევს ყველა სხვა რელიგიური ფენომენისაგან. ეს წიგნი დღემდე რჩება ერთ-ერთ საუკეთესო წიგნად, არა მხოლოდ შამანიზმის ფენომენის კვლევის ისტორიაში, არამედ საზოგადოდ თუ შეიძლება ასე ითქვას მეოცე საუკუნის რელიგიაცოდნეობაში ერთ-ერთი საუკეთესო წიგნია. და ამავე დროს რელიგიაცოდნეობა როგორც დარგი განუყოფლად არის დაკავშირებული მირჩა ელიადეს სახელთან. ის რამდენიმე წლის შემდეგ ძირითადად ამერიკაში გადავა საცხოვრებლად. ის ხდება ჩიკაგოს უნივერსიტეტის პროფესორი, რელიგიაცოდნეობის კათედრის გამგე ხდება. თუმცა ამერიკაში ამას ქვია არა რელიგიაცოდნეობა, არამედ history of religion, რელიგიის ისტორია. ფაქტიურად მთელი აი 60-იანი, 70-იანი, 80-იანი წლების განმავლობაში ელიადეს მოწაფეები იკავებენ ამერიკის შეერთებული შტატების აი ჰუმანიტარულ სფეროში, აი რელიგიაცოდნეობის აი ამ შეუსებელ ადგილს ისინი ავსებენ და ფაქტობრივად ჩვენს თვალწინ იბადება ახალი დარგი, ახალი მიმართულება, რომლის გარეშეც დღეს ჰუმანიტარული ლანდშაფტი უბრალოდ წარმოუდგენელია. თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ ელიადე იყო არა მხოლოდ შესანიშნავი მეცნიერი, არამედ ძალიან საინტერესო მწერალი, რომელიც მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში მშობლიურ ენაზე წერდა მხატვრულ ლიტერატურას, რუმინულ ენაზე წერდა. ესე იგი, სამეცნიერო ტრაქტატებს წერდა ინგლისურად და ფრანგულად, მაგრამ სიცოცხლის ბოლომდე, ის 86 წელს გარდაიცვალა, თავის ტრაქტატებს წერდა, თავის მხატვრულ ნაწარმოებებს წერდა რუმინულ ენაზე. და ძალიან საინტერესოა, რომ სამეცნიერო თემატიკასა და ლიტერატურულ თემატიკას შორის არის ძალიან მკვეთრი და ესეთი გადაძახელი. შეიძლება ითქვას, რომ ერთი და იმავე თემაზე მას აქვს როგორც გამოკვლევა, მაგალითად იოგას შესახებ, ასევე აქვს ნაწარმოები, სადაც გვიჩვენებს დოქტორი ჰონიგბერგერის სწორედ ამ სულიერ განვითარებას, როგორ ეუფლება ის იოგას. და ეს არ არის შემთხვევითი მომენტი. თვითონ მირჩა ელიადე რამდენიმე თვის განმავლობაში ჰიმალაებში ეუფლებოდა იოგას ავთენტურ ტექნიკას შრი შივანანდასთან. ანუ ის უბრალოდ მეცნიერი კი არ იყო, ამავე დროს აი ამ სულიერ ტექნიკას ის იცნობდა როგორც ამისი ადეპტი. ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ მითოსი ცივილიზაციის დასაწყისი, ცივილიზაციის დასაბამი, აი ეს არის 50-იანი წლებიდან მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ხდება ამაზე რეფლექსირება. და სწორედ ამ ტენდენციას
ამ ტენდენციაში კარგად ჯდება რომანი, რომელიც გამოიცა ასევე 51 წელს, ფრანგი მწერლის მარგარეტ დიურსენარის შესანიშნავი რომანი, რომელსაც ხშირად უწოდებენ თანამედროვე კლასიკასაც, მას ეწოდება ადრიანეს მოგონებები. ლაპარაკია მეორე საუკუნის დასაწყისის რომის იმპერატორზე, ადრიანეზე და მის ფიგურაზე. ნაწარმოები დაწერილია პირველ პირში, გარკვეული აზრით ეს არის წერილი, გრძელი წერილი მარკუს ავრელიუსისადმი, რომელიც იყო ხადასე ადრიანეს, ნუ შვილიშვილად ეკუთვნოდა. თუ ადრიანეს შემდეგ იმპერატორი გახდა ანტონინუს პიუსი, ანტონინუს პიუსის მერე გახდა მარკუს ავრელიუსი, ის მიმართავს როგორც თავის უმცროს კოლეგას, ასევე ფილოსოფოს. ნაწარმოები ერთი ძალიან საინტერესო ტექნიკური თვისებით გამოირჩევა, რის შესახებაც ფრანგმა ლიტერატურაცოდნემ ჟერარ ჟენეტმა ძალიან ესეთი აღნიშნა კიდეც. ეს არის ალბათ პირველი ნაწარმოები, სადაც არ არის არც ერთი დიალოგი. ნაწარმოები არის გარკვეული აზრით სტილიზაცია ანტიკური წერისა, რომლის მაგალითებიც ჩვენ შემოგვჭა. გარკვეული აზრით, როდესაც იურსენარი ამ ნაწარმოებს წერდა, მას რა თქმა უნდა თვალწინ ედგა ისეთი კლასიკური ტექსტები, როგორიც არის მარკუს ავრელიუსის ავტობიოგრაფიული ჩანაწერები, რომელსაც პირობითად ქართულად ის თარგმნილია როგორც ფიქრები, ბერძნულად სიტყვასიტყვით საკუთარი თავისადმი ესე ეწოდება და რომელიც არის რეფლექსია საკუთარ თავზე, ადამიანის ადგილზე, სამყაროში, ბედზე, ბედის წერაზე, სიკვდილზე, უკვდავებაზე. გარკვეული აზრით იურსენარმა მოგცა თანამედროვე ვარიანტი ესეთი ანტიკურ ელინისტური რეფლექსიისა, რაც ისე ვარარი შემთხვევითი ევროპული დასავლური კულტურა ცდილობს შეხედოს საკუთარ თავს დიდ დროში, შეხედოს საკუთარ თავს ისეთი წერტილებიდან და ისეთი ადგილებიდან, სადაც ხდებოდა აი სწორედ მისი ფორმირება. ერთ-ერთი ესეთი წერტილი, რა თქმა უნდა, იყო ანტიკურობა. კიდევ ერთი ნაწარმოები, რომელიც ასევე თუ შეიძლება ასე ითქვას, ძალიან კარგად გამოხატავს დროს, ოღონდ ის მიმართულია არა წარსულისაკენ, არამედ მიმართულია მომავლისაკენ და მისი მნიშვნელობა უფრო გამოჩნდება 60-იან წლებში. ეს არის ჯერუმ სელინჯერის თამაში ჭვავის ყანაში. ინგლისურად ამ მცირე რომანს თქვა და ასე, ცოტა სხვანაირი სახელი აქვს, არის დამჭერი ჭვავის ყანაში. ეს არის ციტატა რობერტ ბერნსის ლექსიდან. ქართულად უკვე ტრადიცია არის დამკვიდრებული, რომ ესე ქვია თამაში ჭვავის ყანაში, ამიტომ ჩვენც ესე უწოდოთ. ეს არის მართლაც ახალი ტიპის პერსონაჟი, ყმაწვილი კაცი, რომელიც გამოიქცა კოლეჯიდან, რომელიც თავის თავში ატარებს ერთი მხრივ რაღაც გარკვეულ ბუნტს და ჯანღს, მაგრამ მეორე მხრივ ეს ყველაფერი არის გადმოცემული ძალიან ესეთი ღრმა ლირიზმის ფონზე. აი ეს ლირიზმი და ჯანყი, რომელიც არის აი ერთ ადამიანში მოქცეული და თვითონ რომანის ამ ინტონაციაში, დღემდე ამ ნაწარმოებს რაც თავის განსაკუთრებულ ელფერს ანიჭებს. 1951 წელს გამოვიდა უკვე აღიარებული მწერლის, 20 საუკუნის ერთ-ერთი კლასიკოსის, ინგლისელი მწერლის, გრემ გრინის რომანი, რომელიც ქართულად შეიძლება ითარგმნოს ესე, რომანის დასასრული, ოღონდ ლაპარაკია სასიყვარულო რომანზე. საერთოდ ლიტერატურა ძალიან უჭირს ესეთ თემებთან დამოკიდებულება. სულ რამდენიმე ავტორია, ვისაც ალბათ გამოსდის ბოლომდე აი ესეთი ტიპის თემები. რომანის მთავარი თემა არის სასწაული. არც მეტი, არც ნაკლები. და ალბათ ძალიან მომგებიანია ის, რომ პირველ პირში არის დაწერილი და ვინც ამას წერს, გარკვეული ანტიპოდი არის თვითონ გრემ გრინის. ეს არის მთხრობელი არის ინგლისელი სკეპტიკოსი მწერალი, რომელსაც არაფრის არ ჯერა და არაფრის არ წამს. სწორედ მისი აი მონათხრობიდან, როცა ჩვენ ხედავთ, რომ ხდება მართლაც ის, რასაც შეიძლება სასწაული უწოდოთ, კიდევ უფრო დასაბასებელია გრემ გრინის არამხოლოდ ღრმა ქრისტიანული სულიერება, არამედ მხატვრული ოსტატობა. მხოლოდ ასეთი მხატვრული ოსტატობის მეშვეობით შეეძლო მართლაც და შეუძლია დიდ მწერალს დაგვანახოს ის, რაც ექსტენსიურად ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენს ცხოვრებაში.
ის რასაც შეიძლება უწოდოთ მიღმურთან, ტრანსცენდენტურთან, ნამდვილ ჭეშმარიტ რეალობასთან ურთიერთობა. გრემ გრინი გვახსენებს, რომ არსებობს ეპოქის ტენდენციები, დროის ტენდენციები, დროის ნიშნები, მაგრამ არსებობს ამის მიღმა ის, რაც არის მარადიული. ადამიანი, მისი უკვდავი სული და მისი უკვდავი სულის დამოკიდებულება ღმერთთან.